ძალიან მაგარი ტექნიკით და სურვილის ასრულების გიჟური საინტერესო ინფორმაციით მოვედი და ვისაც გაინტერესებს ჩამოჯექით, ვისაც გჯერათ ჩამოჯექით, ძალიან მაგარი სრულებადი ინიციატორული რაღაცა ტექნიკა მოგვაქვს და უნდა გასწავლოთ შუმად. ესე იგი, ეს სურვილი არის ბროწეულით. ეს სურვილი ხორციელდება ბროწეულით. წითელი ხასხასზე დიდი ბროწეული აიღეთ, რომელიც ძალიან დიდი იქნება, ანუ რაც უფრო დიდი იქნება, ძალიან კარგი იქნება. და ეცადეთ, რომ აი ამ ეს ბროწეული თქვენი ხარჯით იყიდოთ, თქვენი ხელით იყიდოთ და თქვენი ხელებით მიიტანოთ ოჯახში. ანუ ბაბუას და ბებიას და ვიღაცას რო დაურეკავთ, რომ მომიტანე ან დედას რო რაღაცა გჭირდა. არა. შენ იყიდე, შენ მიიტანე, შენ იქონიე, შენი ხელებით. შემდეგი, როდესაც იყიდი ბროწეულს და ახალი წლის ღამე, აი 12 საათი რომ მოახლოვდება, აი ამ ბროწეულს აიღებ და ეტყვი შენ სურვილს. აი ვთქვათ, ოღონდ ეტყვი მარტო ერთ სურვილს, რომელიც გინდა რომ აგისრულდეს ძალიან, იმიტომ რომ ეს ნახე ფრთხილად სურვილებთან. არ უნდა იყოს ვიღაცა ადამიანის მოჯაჭვებაზე, მოზიდვაზე, ანუ უნდა იყოს ისეთი სურვილი, რომელიც იქნება სიკეთით აღსწავლზე. მოზიდვაზე და მიზიდვაზე არ უნდა იყოს ეს სურვილი. კონკრეტულად, კონკრეტულ ადამიანზე. აი, თუ გინდა მაგალითად რომ ადამიანის მცმედებები გამოსწორდეს, მაქსიმუმ შეგიძლია თქვა, რომ აი ადამიანი გამოაჯან მთელე, ადეკვატურად ფიქრის საღი აზროვნება დაუბრუნდე, მაგრამ არა ის, რომ შენთან იყოს და მსგავს რაღაც, იმიტომ რომ არ შეიძლება ეგ, იმიტომ რომ ძალით მიზიდვა მაინც არ შეიძლება. და ეხლა როგორ უნდა გააკეთო? აიღებ ბროწეულს და სანამ ახალი წელი დადგება სადღაც 12 და 36 მეტზე, უკვე შეგიძლიათ რომ ამ ბროწეულს ჩაუთქვათ თქვენი სურვილი. მაგალითად, რა სურვილიც გინდათ, ოღონდ დაწყვეტ დროში არა, ეს სურვილი უნდა იყოს ჩვეულებრივად. მე ამისრულა ეს სურვილი ეტყვი. შემდეგ აი გაჭრი ამ ბროწეულს, ჩადებ ამავე სურვილს, რასაც დაწერ ფურცელზე, აი ამ სურვილს ჩადებ, როცა მოვა უკვე აი ახალი წელი და დადგება ეს ზარზეიმი და 12 საათი იქნება, ისე უნდა დადო იმის ქვეშ, ნაძვის ხის ქვეშ, რომ არავინ ხელი არ ახლოს. მთელი 24 საათი ნაძვის ხის ქვეშ უნდა იდოს ეს. შემდეგ გამოიღებ ამას, ამ ფურცელს ამოიღებ, ბროწეული შეგიძლია შეჭამო, შეგიძლია სხვებსაც აჭამო, არაა პრობლემა, მაგრამ რაღაცა ერთი-ორი ის პატარა ლუკვა მაინც უნდა ჭამო. და ეს ფურცელი უნდა შეინახო. ოღონდ 24 საათი ეს ბროწეული უნდა იყოს ნაძვის ხის ქვეშ, აუცილებლად. და ეს სურვილი ზუსტად სრულდება 15 დღეში. აი 15 დღეში. 24 საათის შემდეგ თქვენი სურვილი იწყებს ასრულებას. გააკეთეთ ეს სურვილი და დამიწერეთ მერე კომენტარებში მოძებნეთ ეს ვიდეო და როგორ მალე აგისრულდება. ძალიან მაგარი სურვილია და აუცილებლად დაგეხმარებათ დასრულებაში. სურვილი კი არა და ტექნიკა.